მოვედით უცნობ სასახლეში, რომელიც არის სად? თბილისში. არც მეტი, არც ნაკლები თბილისში. და ვეძებთ ხელის ანაბეჭდს, რომელიც უნდა იყოს დასავლეთის მხარეს უნდა იყოს, ხო მგონი? ხო, აი ეს არის პილასტრი. აი სადაც ეხა ირინე დგას. აი აქ საოცარი ჯვარის ბარელიეფი არის. აქეთ მხარეს და დასავლეთი მხარე რადგან აქეთ აქვს, ესე იგი აქ უნდა იყოს სადღაც. ხო არ წაიშალა. შეიძლება მაგრამ აღწერა ახალია და უნდა იყოს უეჭველი სადმე. ეს ქვებიც აქედან ხო არ არის ჩამოვარდნილი? ამას შეხედე. ნახე რა მაგარია.